ახალი პიესა აფხაზეთზე, ეს გახლავთ აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს კონკურსი, რომლის მიზანია ახალგაზრდა ნიჭიერი მწერლებისა და დრამატურგების აღმოჩენა და შემდეგში საუკეთესო პიესის გამოვლენა. საკონკურსო ნაწარმოების თემა აფხაზეთი, ქართულ-აფხაზური ურთიერთობები და კონფლიქტის მშვიდობიანი ტრანსფორმაციის ავტორისეული ხედვაა. მონაწილეობის მსურველებს დასჭირდებათ შემდეგი დოკუმენტაცია: განცხადება, პირადობის მოწმობის ასლი და საკონკურსო პიესის ელექტრონული ვერსია. შეგახსენებთ იმასაც, რომ პიესა უნდა იყოს ახალი და არ უნდა იყოს მანამდე დადგმული ან გამოცემული. ასევე თითოეულ კონკურსსაც მხოლოდ ერთი ნაწარმოების წარდგენა შეიძლება. საკონკურსოდ წარმოდგენილ ნაწარმოებს ავტორისა და კომისიის წევრების თანდასწრებით წაიკითხავენ სოხუმის სახელმწიფო დრამატული თეატრის მსახიობები, რის შედეგაც მოხდება წაკითხული პიესების განხილვა. კომისიის წევრები დახურულ სხდომაზე ხმათა უმრავლესობით გამოავლენენ ერთ საუკეთესო პიესას და გამარჯვებული დაჯილდოვდება ფულადი პრემიით. საკონკურსო პიესების შესახებ განცხადებები მიიღება 2024 წლის 30 აპრილიდან 28 ივნისის ჩათვლით აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს შესაბამის მისამართებზე მატერიალური და ელექტრონული ფორმით.